წარმოიდგინე და მეორე რო ამზადებენ ვარცხნილობას უნდებია 3 საათი. გამიგეთ მანუ და და ესეთი ადამიანი გამოდის ხალხს გონი ადამიანებს უი რა ბედნიერია მისტირით მათ ბეც სინამდვილეში აბა ჩაიხედეთ მას სუში რა არის ა ესეთი გამოთქმა არ გინახი არ გაგიგიათ მამებიდან გარეგნულად ესე იგი ცოდვიან ხალხს მამები ეუბნებოდნენ გარეგნულად თქვენ გავხარ ულამაზეს განს ძვირფას განს მაგრამ შიგნით აპროლებულ ბძოს ესე იგი მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ მე უბრალოდ ვამბობ რას რომ გამიგო ზოგჯერ ჩვენ მივშტირვართ ისეთ ადამიანებს რომლებსაც ისეთი სულიერი პრობლემა გვაქვს რომ არ ჩანს ის ტელევიზორში არ ჩანს ის ჟურნალში მანუ და და იდეალური მაგალითია მერლინ მონრო რომელსაც მისტიროდა მთელი მსოფლიო და მისი დღიურები რომ წაგეკითხათ ატირდებოდა ადამიანი ხალი ამბობდა ჩემზე უბედური აი მისი დღიურები გამოცემული უბედური ადამიანი არავინ არ არის დედამიწის ზურგში კარგი თემა რო არ გაგვიგზელდეს რას ვამბობ ესე იგი ადამიანის ტრაგედია არის ცოდვა აი ცოდვიდა რო თავისუფლდება ადამიანი მაშინ არის თავისუფალი და აი მე მინდა წავიკითხო ერთი თანამედროვე ის მეტყველის ამონაწერ აი ჩვენი სულიერი საკის შესანიშნავი სახე სული ჩვენი ბუნებით ქრისტიანი მაგრამ ვნებებით წარმართი ის ქრისტეს საზრუა დემონისაგან პატივარ დედოფალია მართალია ადამიანი მაგრამ მეცავად ქცეულ ხატი და მსგავსია ღვთისა მაგრამ ამავ დროულად ჩაუბნელი სატანაა მასში ასახული ის ღმერთსა და ეშმაკს შორის ნახეთ რა დიდებული სიტყვებია ის ღმერთსა და ეშმაკს შორის უკანასკნელი ბრძოლის ველი ადამიანმა მიწიერი სურათების ფანტაზიები ვნებიანი წარმოსახვები და აუხთენელი ბედნიერების სიზმრები მონუსხულმა საკუთარი თავი დაივიწყა დედამიწაზე მას არაფერი აკმაყოფილებს ღმერთმა კი მისთვის უფალავი სამყარო შექმნა ღვთიური განგება კოსმოსსა და ისტორიას მისი ხსნისათვის განაგებს და ძმანოდამ რაც დასაწყისში ვთქვი ასევე მინდა გავიმეორე იუსტინე პოპოვიჩის ქადაგებიდან ერთი ფრაგმენტი და ეს ყველა კარგად უნდა დავიმახსოვროთ ამ ჩვენს პატარა სამყოფებს თავისი ზეცა აქვს ეს წმინდა ტაძარი რამეთ ყოველი წმინდა ტაძარი ეს ზეცის ნაწილია და როდესაც შენ ტაძარში ხარ იცოდერე უკვე ზეცაში ხარ როდესაც შენ მიწა თავისი ჯოჯოხეთი გაგტანჯავს ეს ქართველებმა ყველაზე კარგად ვიცით მე მგონი იჩქარე ტაძრის შედი მასში და იცოდე რომ შეხვედი სამოთხეში თუ ადამიანები თავისი ბოროტებით გაგაბეზრებენ მიირბინე ტაძარში მიახლე ღმერთს და ის მიგიღებს თავის მადლიან ყოვლისშემძლე მფარველობაში ღვთით ვარ ძლიერნი ხოლო ღმერთის გარეშე ვინ ვარ ჩვენ? სათამაშონი ცოდვისა, სათამაშონი ბოროტებისა, სათამაშონი ეშმაკის ხელში. ადამიანი თუ იგი არ არის ღმერთთან, ყოველთვის სათამაშოა ეშმაკის. ხან უწმინდური ზრახვებით აღავსებს სულს, ხან ვინ სურვილებს ჩაუნერგავს გულში, ხან მის ენას ვინ სიტყვებით აღარდებს, ხან გადახრის ცილის წამებისაგან. ჭორაობისკენ, ქურდობისკენ, მრავალუკეთურ საქმისკენ და ეს გრძელდება მანამ, სანამ ადამიანი არ გაიხსენებს ღმერთს, არ მიიბეს ღვთის ტაძარში და მუხს არ მოიყრის ღვთის წინაშე. აი დღეს მუხმოყრის დღე აქვს, როდესაც ავიკითხე. მაშინ იგი მთლიანად ზეცაშია და ვერ შეცდება მას, ვერც ცოდვები, ვერც ეშმაკები, ვერც ადამიანური მიწიერი ბოროტები. ამით დავასრულე მე დღევანდელი ქადაგება, მაგრამ სულ ამატებ ხოლმე, მაგრამ დღეს ვარ დავამატო, არ შეიძლება ცირები და ამით დავამთავრებ. დღეს, ამ დღეს, სულთმოფენობის დღეს ესე დაემთხვა აწამეს აჭარაში, მე-17 საუკუნეში, მე-16, მე-17 საუკუნეშიც მოხდა, მაგრამ აი პირველი დიდი, ასე ვთქვათ, დარტყმა აჭარაზე თურქებმა რომ განახორციელეს, ეს იყო მე-16 საუკუნეში და სულთმოფენობა დღეს დახოცეს ბავშვები, დახოცეს ქრისტიანობის გამო, რომ არ გამოიცვალოს ჟული, დახოცეს დიდები, ქალები,
კაცები და ჩვენ და სასახელო ყველამ ერთგულად დადო თავი უმეტესობამ დადო თავი ესე იგი წმინდანო ქრისტე სათნოებისთვის და არ მოიგო ისლამის ჯული და ამით ისინი განიდიდნენ და წმინდანთა ნაში შეიძლება აი ზუსტად ამიტომ ამ დღეს არის ხსენება ევანგელიის დღეს ყოველთვის სულ მოხდეს დღეს არის ხსენება აჭარაში მე-16 საუკუნეში თურქთაგან წამებულ ქრისტიანთა მოწამეთა ხსენება და აი მე მინდა ამ თემას შევეხმები ერთი პატარა ლექსი ოღონ თქვენ არ ვიფიქროთ აქ მე პოეზიის საღამოებს გიმართავ მე ყოველთვის ლექსშინა სობრივა თემას უეხება ფასაჩილოებისთვის თუ საჭიროთვლი ამოიღებ ამა თუ იმ პოეტის ლექს და იკითხავ აი ეს ლექსი არ არის გამომდადო ეს არის საოცრები ეს არის ფორმულა როგორ უნდა იდგეს ქართველი კაცი არა მარტო აჭარაში ყველგან ყველა კუთხეში აფხაზეთში დვალეთში სამაჩაბლოში საიგილოში ლორეს მხარეში თუ არის იქ საერთოდ ქართველობა უკვე ყველგან სადაც აუკლავჯეთში როგორი უნდა იყოს ქართველი აი საოცარი ლექსია ვინმე ზურა გორგილაძე აჭარელი კაცის აჭარელი პოეტის იმედია ცოცხალი ეს კაცი შევთვის აღმოჩენა იყო თან ზუსტად ამ პირას მომივიდა ეს ლექსი საოცრება ძმანუდა დანო ეხლა ლექსი არის კუთხური სტილი დაწერილი როგორც აჟა თქვა შაულად წერდა იქ არის ადგილები ვინიანი რაღაც ადგილები ალბათ ვარდის ქედი უნდა იყოსდე აჭარა რო გაიგო ეხლა მე ესე კარგად არ ვიცი აჭარა მაგრამ მიხვდები თქვენ რაზე ლაპარაკი აი საოცარი ლექსი და ამ ლექსი შევეხმიანოთ იმ მოწამეებს და თან თავარი რა არის რომ რა თქმა უნდა აჭარაში ქართველ სულით ქართველს რადალებს ხო ასეთი კაცი თუ აჭარაში ასეთი სულით ქართველი კაცი იყო ეს მართლა საოცარი აქეთ არის იქნება ალბათ ესეთი იშვიათობა აი ეს კარგად დავიმახსოვრე მოკლედ ეს ზურა გორგილაძე ეხმიანება რა იმ მოწამეების დახოცვას წერს შემდეგს მიმღერია ღვინიანზე მიტირია კიდეც განა როცა ჩემი ზვერთი ზვარე ზვავის ნაძოს დაემყვა როს ხალთაში ხალთი ხატებს უსაპნავდნენ ხელში კანაფს ქვა ჯავარქეძე ჯამეს დგამდნენ ვარდის ქედზე ეკლის კარაფს ეივახ ამის შემხედვარე ნამსხვანიდან გავალგან კი არ გავიქეციო ეს ხელე ღურდან დავეძები კანკალებდა ხელში დანა შიში კი არაო წყურვილი ტერის მოკლის წყურვილი სიზმარ მიბრუნდება შატბერდი და შორიბანა იქ სანთლები ჩემი სისხო ჯერეთ კიდევ არ ჩამკრალა საქართველო ჩემო დედა ჩემი სუთქვა გენაცვალა ჩემი ყველა მკუხარება წუხარებაც გენაცვალა ეხლა ნახეთ რა სიტყვებია შენი სიტყვის სიცოცხლისთვის ხიხა ძირში კიდევ დგავა ესე იგი სოფელში ქრისტიანი შენი რჯული საჯიდაო სადიდებლას სხალთას რეკავ ზარებს თავავს ერთ ძირვენა სულგირგავდი კვლავ დაგირგავ დღესაც ხვალაც იდიდ გულე რომ ამფერი აჭარელი ყავდა გან აი რა საოცარი ლექსია ძმანოდა და ესე იგი აი საოცარი და აი ეს ლექსი ხა მე ამ პარასკევს თუ ხუთშაბათს მომიტანეს და აჭარლების მოწამეთას ხსენება რო იყო ეს ლექსი რო არ ჩამერთო არ შემეგო ძმანოდა დანო აი რა სულის კაცია ეს კაცი ვინც არის და ამის მოდგმა ღმერთმა გააძლიეროს და ასეთები უნდა იყვნენ იქ და ყველგან ძმანოდა დანო რომ ჩვენ არ დავკარგოთ არც ერთი ვიწაწყალი და საერთოდ უწმიდეს მაგ აკუთხა და რა თქმა უნდა ეს ასია უწმიდესის კუთხეებიცა და ყოველი ქართველის სულში რომ ჩვენ რაც გვაქვს დაკარგული არ არის დაკარგული ჩვენ ესე უნდა გავზარდოთ ჩვილები ყველამ კარგად უნდა იცოდეს რომ აუკლავჯეთი, დვალეთი და მოკლედ აღარ ჩამოთვლით თქვენიც ყველა კარგად, ეს არის საქართველოს
Amas veram, vem saguatos. Da overdue se eu dou quatro, essa é a segunda pílida, anda a moctes. Ara o itachepto as. Rom, raime. Isso é tiro, quatro, essa é. Rime suíço. Essa é chuem. E aí, creme, outro chuem. Dagloço, taco, toda. A charlebis. Lotsui, lotsa metalotsui, vector, bicho. Lotsui, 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 lots